Christian Democrat-ები თბილისის ბიუჯეტში შესატანცვლილებებს არ ეთანხმებიან ამის შესახებ საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ჯაბა სამუშიამ დღეს განაცხადა. სამუშიას თქმით სოციალურ პროგრამებს 2 მილიონი ნახევარი ლარი აკლდება 19 მილიონი ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის პროგრამას, ასევე 5 მილიონი ავარიული სახლების პროგრამას. Christian Democrat-ების განცხადებით 2012 წლის ბიუჯეტში იგივე ქუჩების მოასფალტებაა დაგეგმილი, რაც 2011 წლის ბიუჯეტში იყო გათვალისწინებული. საგრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე რამაზ შოშიაშვილი ჯაბა სამუშიას ბრალდებებს არ ეთანხმებიან. მისი თქმით, დედაქალაქის ბიუჯეტში თანხების შიდა გადანაწილება ხდება. ეს არის ის თანხები, სადაც წავიდა რეალურად ასფალტის საფარისათვის გამოყოფილი თანხები. ეს თანხები შეიჭამა სამწუხაროდ და ჩვენ დღეს იმისათვის, რომ ეს არჩევნოთ, არის საჭირო დამატებითი თანხები, უკვე უნდა გამოვაკლოთ სოციალურ პროგრამებს, უნდა გამოვაკლოთ ავარიულ სახლებს, უნდა გამოვაკლოთ ძველი თბილისის ახალ სიცოცხლეს და მთლიანობაში 26 მილიონი მიმართოთ წინა ნაციონალური მოძრაობის წინა საარჩევნო ასეთ ყულაბაში. ჯაბა სამუშიამ სადნახა ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ქუჩები, რომლებიც კეთილმოეწყო 2011 წელს, 2012 წელს აღარ კეთილმოეწყობა, რადგან დაგვრჩა ჩვენ ქუჩები დედაქალაქში, რომელიც საჭიროებს კეთილმოწყობას, მოასფალტებას და ეს პროგრამები გრძელდება, როგორც საარჩევნო, ისევე არასაარჩევნო წლებში. აქედან გამომდინარე შეფასებები აბსოლუტურად არაადეკვატურია.